მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო, კლავაც მოხარული ვარ თქვენთან შეხვედრით. მინდა მოგილოცოთ დღევანდელი დღე, ბრძობის ბრწყინვალე დღესასწაული. ძალიან სასიხარულოა ქრისტიანებისთვის ეს დღე, იმით რომ როდესაც იესო ქრისტე პირველად იერუსალიმში შევიდა, მას შეხვდნენ ადამიანები პალმის რტოებით ხელში. თუმცა ჩვენთან საქართველოში ნაკლებად არის პალმა, ამიტომ ტრადიციების მიხედვით უფრო ეს მარადმწვანე მცენარე ბზა უფრო ხელმისაწვდომია და ამიტომ ბზობით ხვდებით, ანუ ბზის ტოტებით ხვდებით აი ამ სასიხარულო დღეს. თუმცა ბიბლიური ისტორიით ეს პალმების რტოებით ხდებოდა. როდესაც ვინმე მნიშვნელოვანი სტუმარი ეწვეოდა იერუსალიმს, ასე ხვდებოდნენ და როდესაც იესო ჩოჩორზე ამხედრებული შევიდა იერუსალიმში, ხალხი შეეგება და ყვიროდნენ ოსანა დავითის ძეო, რაც ნიშნავს დიდება დავითის ძეს. ეს რაც შეეხება დღევანდელ ბრწყინვალე დღესასწაულს. მაგრამ მე მინდა დღეს გესაუბროთ ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე, როგორიც არის გაყრა. არის თუ არა გამოსავალი ცოლ-ქმარს შორის გაყრა, ოჯახის დანგრევა. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ როდესაც ქალი და მამაკაცი უღლდებიან, ეს ხდება ძირითადად სიყვარულის ნიადაგზე, რაღაცა მოეწონათ ერთმანეთში, რაღაცა მიიზიდა, რაღაცა იყო ერთმანეთში სასიამოვნო, რაც ერთსაც და მეორესაც მოსწონდა, მაგრამ როდესაც გავიდა უკვე წლები, თანდათან უფრო მეტი ისეთი მხარე შეიძლება გამოჩნდა ურთიერთობის პერიოდში, ვთქვათ ის, რასაც მანამ ვერ ვამჩნევდით გაცნობის პერიოდში, რასაც შემდეგ უკვე შეგუება მოუწია, ხო, ერთსაც და მეორესაც. საერთოდ როგორც ვიცით, სრულყოფილი არავინ არ არის, ყველას აგვაქვს რაღაც ნაკლი, რაღაც ზნე, რაც ერთმანეთში არ მოგწონს. ოჯახები დაინგრა ძალიან უმნიშვნელო რაღაც საკითხების გამო. მაგალითად ერთი მაგალითი მინდა მოგიყვანოთ. იყო ასეთი შემთხვევა, რომ როდესაც ცოლი და ქმარი უკვე იძინებდნენ და დაიძინებდნენ, უბრალოდ წვებოდნენ ღამე. ცოლი როდესაც დგებოდა, თქვა ღამე, რაღაც საჭიროების გამო, მოდიოდა და მეუღლის ჩუსტებს იცავდა. გადიოდა რაღაც საქმეზე, რო ბრუნდებოდა, ამ დროს ამ ჩუსტებს თავის მხარეს იხდიდა და ისევ აგრძელებდა ძილს. როდესაც ქმარი იღვიძებდა და ჩუსტებს ვეღარ ახედავდა, ეს ძალიან აღიზიანებდა. და აი ამ უმნიშვნელო საკითხმა იმხელა კონფლიქტამდე მიიყვანა ეს ცოლ-ქმარი, რომ ისინი დაშორდნენ. ხო, სასაცილო შემთხვევაა თითქოს, ხო? მაგრამ როგორ ფიქრობთ, რატო მოხდა ასე? რატო დაინგრა ეს ოჯახი? ალბათ ქმარი არაერთხელ ეტყოდა, ხო, რომ თქვათ ასე მოაკეთებდა, ცოლი ალბათ უგულებელყოფდა ამ ქმრის აი ამ გაღიზიანებულობას და როდესაც ეს უკვე მუდმივად ხდებოდა, უკვე იმდენად გამაღიზიანებელი გახდა ქმრისთვის არა თვითონ უბრალოდ ჩუსტების საკითხი, არამედ ცოლის გულგრილობა მის გრძნობების მიმართ, რაც აღიზიანებდა. გაყრა უფრო იმიტომ კი არ ხდება, რომ რაღაც დიდი სკანდალი მოხდა. ხშირ შემთხვევაში ოჯახები ინგრევა, როდესაც წვრილმანი საკითხები გამუდმებით იჩენს ურთიერთობებში თავს. ერთ-ერთი ფსიქოლოგი, დეილ კარნეგი არის ამერიკელი ფსიქოლოგი, რომელსაც ძალიან საინტერესო წიგნები აქვს დაწერილი, მას აქვს ასევე ცენტრები ამერიკაში დღემდე არსებობს კარნეგი ჰოლები,
ის რა თქმა უნდა ცოცხალი აღარ არის, მაგრამ მისი დაარსებული ეს ფსიქოლოგიური ცენტრები დღემდე არსებობს და ძალიან წარმატებულია. ის თავის ერთ-ერთ წიგნში აღნიშნავს ასეთ მაგალითი მოყავს, რომ იყო ერთი ძალიან წლოვანი ხე, დაახლოებით 3000 წელიწადი იყო მისი ასაკი. მეცნიერებმა რომ გამოიკლიეს ამ ხის სიკვდილის მიზეზი, გაუცდნენ, რადგან კვლევებმა აჩვენა, რომ ამ 3000 წლის განმავლობაში ძალიან ბევრ გვალვას გაუძლო. უწყლობას წყლობით არ იყო იმ ტერიტორიაზე წვიმა. 17 მეხის დარტყმა მიიღო ამ ხემ. დახლეჩილიც ჰქონდა ტოტები და ესეთი ძალიან დიდი იარები ჰქონდა, რო იტყვიან. ძალიან ბევრი ქარიშხალი და რა ვიცი, ხან წყალდიდობაშიც მოყვა ეს ხე და ძალიან ბევრ ესეთ სტიქიურ ძლიერ უბედურობებს გადაურჩა. მაგრამ როგორც ჩანს, არც ერთმა ისეთი საბედისწერო ზიანი არ მიაყენა, რომ ეს მცენარე დაღუპულიყო ეს უზარმაზარი ხე. აღმოჩნდა, რომ სინამდვილეში მის ფესვებში გაჩნდნენ პატარა ტერმიტები. გაიკეთეს ბუდე. ძალიან დიდი ესეთი დიდი რაოდენობით შეესივნენ და ყოველდღიურად იკვებებოდნენ ამ ხის, რო იტყვიან, ამ ფესვებით. ნელ-ნელა ღრნიდნენ და ჭამდნენ. და თანდათან მოსუსტდა ეს ხე და მოკვდა, რო იტყვიან, ბიოლოგიურად დაასრულა თავისი არსებობა. შემდეგ ეს მეცნიერი ფსიქოლოგი ამბობს, რომ ოჯახური ცხოვრებაც ძალიან გავს აი ამ ხის ისტორიას. იმ გაგებით, რომ ხშირ შემთხვევაში ძალიან დიდი კონფლიქტების, სკანდალების, დაპირისპირების შედეგად კი არ ინგრევა ოჯახები, არამედ გამუდმებული წვრილმანი ესეთი ნერვების მოსაშლელი მომენტებით, რომელიც ნელ-ნელა ღრნის აი ამ ურთიერთობას. თუ თავის დროზე, რა თქმა უნდა, არ მოგვარდება ურთიერთობები, ეს პატარ-პატარა წყენები, რაღაც კამათები, პრობლემები თვალისწინებენ ერთმანეთის არც აზრს, არც გრძნობებს, არც მდგომარეობას. აი ეს პატარ-პატარა ყოველდღიური პრობლემები უფრო ანგრევს ურთიერთობას, ვიდრე დიდი რაღაც უცაბედი რაღაც სკანდალები. რა თქმა უნდა, თეოლოგიაში არის მხოლოდ ერთადერთი მიზეზი, რის საფუძველზეც შეიძლება რომ მოხდეს გაყრა, ღვთის კანონს გულისხმობ, ეს არის მრუშობა. თუ ერთ-ერთი ცოლი ან ქმარი იქნება, რო იტყვიან, ღალატში მხილებული. მხოლოდ ერთადერთი საფუძველი არის სახარებაში და ძველ აღთქმაში, ეს არის ღალატი. რა თქმა უნდა, ღალატი არის ძალიან მიუღებელი და აუტანელია და თუ ვინმე გადაწყვეტს, რომ ღალატის შემდეგ გააგრძელოს თანაცხოვრება, ეს მისი გადასაწყვეტია და არავითარ შემთხვევაში არავის არ აქვს უფლება, რომ ჩაერიოს მის გადაწყვეტილებაში და დაუწყოს დარიგება, დარწმუნება, რომ მასთან აღარ უნდა იცხოვრო და ასე შემდეგ. ჩვენ არ გვაქვს ამის უფლება. თუ ადამიანი შეეგუება ამ ტკივილს, თუ მიიღებს, თუ იმედი ექნება, რომ თქვათ გამოსწორდება მეუღლე და ამას აღარ ჩაიდენს, ეს არის მისი, რო იტყვიან, გადასაწყვეტი და ჩვენ ადამიანებს არავის არ აქვს უფლება, რომ ჩავერიოთ მის გადაწყვეტილებაში. ადრე ბიბლიურ დროში იყო ასეთი საბუთიც კი არსებობდა, გაყრის საბუთი. ქმარი აძლევდა, ვთქვათ, ცოლს ამ საბუთს, რომ დაბრუნებულიყო თავის მშობლიურ ოჯახში, მშობლებთან. და როდესაც მშობლები ნახავდნენ აი ამ ხელწერილს, ამ შემთხვევაში
აძლევდნენ საშუალებას, რომ კლავაც ოჯახში მშობლებთან გაეგრძელათ ცხოვრება. ეს შემდეგ შემოვიდა ძალიან ცუდ ტრადიციაში და სხვათა შორის ღმერთი წინასწარმეტყველების მეშვეობით განიკითხავდა ასეთ ადამიანებს, რადგან ზოგი იმის გამო აძლევდა ასეთ გაყრის წერილს, რომ აღარ მოსწონდა ფიზიკურად, უფრო ახალგაზრდა ქალის შერთვა უნდოდათ და რა თქმა უნდა ეს იგივე ღალატის ტოლფასი იყო, როდესაც ასე ექცეოდნენ თავანთი სიყრმის ცოლებს, ახალგაზრდობაში ვისთანაც იყვნენ შეუღლებულები. ჩვენ როდესაც ვიღებთ პასუხისგებლობას, რომ შევქმნათ ოჯახი, უნდა ბოლომდე უერთგულოთ აი ამ დადებულ აღთქმას ერთმანეთს, რომ აღუთქვით, რომ ჭირშიც და ლხინშიც ერთად ვიქნებით და უნდა ეს არის თითქმის ფიცის მსგავსი და აუცილებლად უნდა შევასრულოთ პირნათლად, რადგან ღმერთს არ მოსწონს, რომ იტყვიან ასეთი უმიზეზო გაყრა, როგორც წეგარ მაგალითში მოვიყვანე, რომ რაღაც ჩუსტების გადაადგილების გამო, რომ დავანგრიოთ ოჯახი, რა თქმა უნდა, მიუღებელია. თუ რაღაც გვაღიზიანებს, გასაგებია, რომ ძნელია სატანია, მაგრამ ყველაფერის გამოსწორება და მოგვარება არის შესაძლებელი. დალაპარაკება უფრო სერიოზულად, რომ წამოჭრა ეს საკითხი, უთხრა რამდენად გაღიზიანებს ეს საკითხი და რა თქმა უნდა საკუთარ თავზეც უნდა იმუშაო, რომ ეხლა შეიძლება ყველაფერი გაღიზიანებდეს და ეხლა რო იტყვიან ესეთ დუდუკზე დაკრული ვერავინ ვერ იცხოვრებს ჩვენ როგორც გადავწყვეტავთ, ხო? მეტნაკლებად ყველას რაღაც თავისუფალი არჩევანის უფლება გვაქვს და ასე თუ ისე როგორც შეგვიძლია, ასე ვცხოვრობთ და ასე არის ჩვენი თანაცხოვრება. მაგრამ არსებობს, რა თქმა უნდა, მდგომარეობა, როდესაც უკვე შეუძლებელია თანაცხოვრება. ეს არის წეგან როგორც აღნიშნე ღალატი. ამ შემთხვევაში დაზარალებული მეუღლე არის თავისუფალი, შეუძლია გადაწყვიტოს, რომ აღარ გქონდეს მასთან ურთიერთობა, მოითხოვოს გაყრა თუ ოფიციალურად არის დარეგისტრირებული მათი ქორწინება და ასეთი სახით განთავისუფლდეს ასეთი ადამიანისგან. თუმცა მხოლოდ საბუთის ქონა და რაღაც იურიდიული პროცედურების რო იტყვიან შექმნით ჩვენ იმ ტკივილს ვერ გავანეიტრალებთ, ხო? ამას დასჭირდება დრო. ეს არის ძალიან დიდი ტრავმა, განშორება. რა მიზეზითაც არ უნდა იყოს. თუ შვილები ყავს წყვილს, ხო, თლად უფრო დიდი ტრაგედია არის, როდესაც შვილები რჩებიან ერთ-ერთი მშობლის გარეშე. ძირითადად უფრო დედასთან რჩებიან ხოლმე, ხო, ბავშვები. ამიტომ ეს ბავშვებიც გარკვეულწილად ტრავმირებულები არიან, როდესაც არასრულფასოვან ოჯახში იზრდებიან. მათ სჭირდებათ ასევე როგორც დედისგან ემოციური მხარდაჭერა, ასევე მამისგან. ამიტომ ძვირფასებოდ ჩვენ უნდა ყველანაირად ვეცადოთ, რომ ეს გამოსავალი იყოს უკიდურესად ისეთ სიტუაციაში, როდესაც უკვე არის მართლაც აუტანელი ცხოვრება. არსებობს ასევე განცალკევებული ცხოვრების სამი მიზეზი. მაგალითად ამბობენ, რომ თუ ფიზიკურად შეურაცხყოფს, თუ მატერიალურად სიტყვაზე ქმარი არ ზრუნავს, ანუ უგულებელყოფს, საერთოდ არ აინტერესებს, რა შეჭამენ ბავშვები, მეუღლე, თქვათ, გადასახადებია, ხო, იქ შუქია, გაზია, წყალი და ყველაფერი და როდესაც არ აქვს, თქვათ, ცოლს ამის რესურსი და ბავშვები პატარები ყავს და ზრუნავს, რა თქმა უნდა, ეს ასეთ ვითარებაში, როდესაც კაცი ინიციატივას აღარ იღებს და არ ზრუნავს ოჯახზე, ქალმა შეიძლება მიიღოს გადაწყვეტილება, რომ განცალკევებით იცხოვროს. და კიდე ერთი მნიშვნელოვანი მიზეზი არის რწმენა.
თუ ადამიანს გწამს ღმერთის, ხარ ქრისტიანი ან ხარ მუსულმანი, არ აქვს მნიშვნელობა, უბრალოდ შენი მსოფლმხედველობა როგორი არის, რისი იმედი გაქვს, რისი მოლოდინი გაქვს ცხოვრებაში და მომავალში. თუ ამის გამო მეუღლე გსჯის, თუ შეურაცხყოფას გაყენებს, მასხარად გიგდებს, აბუჩად გიგდებს, სახალხოდ გარცხვენს, რა თქმა უნდა, ასეთი ადამიანის გვერდზე ცხოვრება უკვე აუტანელი იქნება და ეს არ იძლევა გაყრის საფუძველს, მაგრამ განცალკევებული ცხოვრების საფუძველს ნამდვილად იძლევა, იმიტომ რომ ბულინგის მსხვერპლი როცა ხარ რთულია, ხო, იმ ადამიანთან ერთად იცხოვრო ერთ ჭერქვეშ, ვინც მუდმივად გავიწროებს. ასეთია თეოლოგიური თვალსაზრისი, ასე უყურებს ღმერთი ამ საკითხს. ადრეც აღვნიშნე, რომ ვინც ღმერთმა შეაუღლა კაცი ნუ დააშორებს, ასეთი სიტყვები წერია წმინდა წერილებში, ამიტომ ის კაცი შეიძლება ჩვენც აღმოვჩნდეთ. თუ არა გვაქვს საფუძვლიანი მიზეზი, თუ მეუღლე შეურაცხყოფას არ გვაყენებს, არაფერს არ გვიშავებს, ჩვენზე ზრუნავს, ქალი იქნება თუ კაცი, ანუ ქმარი თუ ცოლი, მხოლოდ იმიტომ აღარ გვინდოდეს მასთან ცხოვრება, რომ რაღაც გემოვნება შეგვეცვალა, სხვანაირი მიზნები გაგვიჩნდა, სხვის მიმართ სიმპათია გაგვიჩნდა და სხვა მოგვეწონა, უფრო ვთქვათ. აი ასეთი მიზეზების გამო ოჯახის დანგრევა, რა თქმა უნდა, არასწორია. ეს იგივე ღალატის ტოლფასია. ამიტომ ღალატი არ უნდა იყოს შეწყნარებული არავის მხრიდან. თუმცა ადამიანი თვითონ იღებს გადაწყვეტილებას, თუ ამ ყველაფერს აიტანს, ეს მისი გადასაწყვეტია, ამაში ვერავინ ვერ შეუშლის ხელს. თუმცა ის ტკივილი, რაც მოსდევს ასეთ თანაცხოვრებას, მისი გადასატანია და ეს მისი პირადი არჩევანია. აი ამის შესახებ მინდოდა დღეს მესაუბრა თქვენთან, არის თუ არა ღალატი გამოსავალი, უკაცრავად გაყრა გამოსავალი. რა თქმა უნდა, გაყრა არის ძალიან ტკივნეული, ძალიან ძნელად გადასატანი. ამას მოსდევს შემდეგ შესაძლოა წლები, ტკივილი, წყენა, ვერ ეგუება ადამიანი უკვე განცალკევებულად ცხოვრებას, როდესაც ერთ-ერთი მიატოვებს, არის ემოციურად მიჯაჭვული თავის მეუღლესთან და ეს უხილავი, ეს კვანძები და ეს უხილავი ძაფების გაგლეჯა არ არის სიული, რომ სუნთლიანად მოწყდე ემოციურად იმ ადამიანისგან, ვისთანაც შესაძლოა წლებია ცხოვრობდი. ძირითადად უმეტესი გაყრა ხდება ქორწინების პირველ წელიწადის პერიოდში, როდესაც ჯერ არ არიან კარგად ჩამოყალიბებულები, არ იყვნენ მომზადებულები, რომ რაღაც სირთულეებს გაუმკლავდნენ, ადრეულ ასაკში დაქორწინდნენ, ერთ-ერთი მიზეზი და გემოვნება შეეცვალათ, ან ისე მშობლებზე დამოკიდებულები იყვნენ და არ მოეწონათ ეს პროცესი, ქორწინება, ისევ დედიკოს და მამიკოს მხარდაჭერა სჭირდებათ, რადგან ჯერ პატარები იყვნენ. შემდეგ კრიზისული პერიოდი არის, სადღაც 3 წელიწადი თუ ოჯახი ერთად ცხოვრობს, ცოლი და ქმარი, 3 წლის შემდეგ ეს სტატისტიკის მსგავსია რა. იწყება ხომე რაღაც ისეთი მომენტები, რომ რაღაც ფიქრობენ, რაღაცა არ გამოზდით, იქნებ აღარ ღირს ერთად ცხოვრება და ასე შემდეგ. და არის უკვე ისეთი ოჯახის გრევის პერიოდები, როდესაც უკვე ერთად ცხოვრობენ, შესაძლოა 15 და 20 წელიწადი. მე არაერთი ადამიანის შემხედრია და არაერთ ადამიანს ვესაუბრე, რომლებიც აი ესე 15-20 წლის ქორწინების შემდეგ გაეყარნენ ერთმანეთს და ვეღარ შეძლეს თანაცხოვრება.
ეს არის პირადი არჩევანი ადამიანის. თუ მისთვის ემოციურად უკვე შეუძლებელია, აუტანელია, რა თქმა უნდა, მიბმული არავინ არ არის ხო, იმით რაღაც ბორკილებით სხვა ადამიანზე. პირადად თვითონ იღებს ყველა ასეთ მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას და შესაბამისად შედეგებსაც თვითონ გაივლის იმ ტკივილსაც. შეიძლება ის პრობლემები სატანა უფრო ადვილი იყოს, ვიდრე განშორების და აი ამ სიცარიელი სამოსობის პერიოდი, როდესაც უკვე ოჯახი არის დანგრეული. ამიტომ ძვირფასებო უნდა დავფიქრდეთ, რა ეტაპზე არის ჩვენი ცხოვრება. შეგვიძლია კვლავად ძალისხმევა მოვახმაროთ, რომ გავაგრძელოთ ცხოვრება. თუ ეს არის უკვე წითელი ხაზი, რის იქითაც უკვე ვეღარ გადავა ეს ურთიერთობები და უკვე ჩვენი მაქსიმუმი გავაკეთეთ იმ ადამიანთან თანაცხოვრებაში. ყველას ცხოვრება ინდივიდუალურია, ყველას ფსიქიკა ინდივიდუალურია, ყველა ერთნაირად არ უძლებს. ზოგი მთელი ცხოვრება დაბეჭავებული ცხოვრობს, ცემასაც იტანს, გინებასაც იტანს, გაჭირვებასაც იტანს და ყველანაირ შეურაცხყოფას, მაგრამ ზოგი არის ისეთი შინაგანად ღერძიანი ადამიანი, რომ ესეთ რაღაცას არ დაუშვებს და რა თქმა უნდა, აღარ გააგრძელებს ასეთ ურთიერთობებს და ასეთ ცხოვრებას. ეს არის ყველასი განსაკუთრებული სიტუაცია და ყველა თვითონ იღებს გადაწყვეტილებას თუ როგორ გააგრძელებს ამ კავშირს. კვლავაც გააგრძელებს თუ გაწყვეტავს ურთიერთობას. დაწერეთ კომენტარებში თქვენი აზრი, რა შემთხვევაში შეიძლება რომ ვთქვათ შეინარჩუნოს ადამიანმა ოჯახი და რა არის თქვენთვის წითელი ხაზი, რის შემდეგაც უკვე შეუძლებელია ვთქვათ თქვენთვის ასეთ ადამიანთან ცხოვრება. რა მიზეზები არსებობს? დაწერეთ კომენტარებში, ძალიან საინტერესო იქნება რომ კიდევ უფრო მეტ ინფორმაციას გავეცნოთ და შესაძლოა რაღაც გამოცდილებაც ბევრისთვის დამხმარე აღმოჩნდეს. დროებით გემშვიდობებით, მადლობა ყურადღებისთვის. გამოიწერეთ არხი, დაალაიქეთ და გააზიარეთ ეს ვიდეო. ნახვამდის.